მომენატრა ბიჭო, როგორ მომენატრა. არჩევ ფოტოშოპი ზამბებს გიკითხომენ რომ რანაირად დავდივარ. საცობებში ახლა მოტოციკლი და რეალურად რო ავიღოთ, რა მიკროფონს რო გავთიშოთ, თქვენ არის რეალობა. გამაცურად დავასწრით სვირფირის ჩემი. შენია. აუ ბიჭო რა გინდათ? არავის არ ეგონოს რომ კონტენტ კრეატორობა ზოგადად მარტივი საქმე არის პირიქით. ეხლა მომივიდა მესიჯი, ჩემი ამანათებია ჩამოსული. ერთ-ერთმა ამერიკულმა ბრენდმა გამომიგზავნა ძალიან მაგარი რაღაცები, რაც უნდა აუცილებლად ეხლა წავიდეთ და გამოვიტანოთ. და ეხლა წაგიყვან და განახებთ რეალურად რა გამომიგზავნეს და ეს ყველაფერი ისთვის გამოიყენეთ. და გზაში ცოტა წავიჭორო. მოტოზე ამჯდარვა ალბათ. აუ ბოლოს როდის ვიჯექი მოტოციკლზე რაც მახსოვს. აუ როგორ მომენატრა ბიჭო, როგორ მომენატრა. ორი თვეა მოტოციკლზე ამჯდავარ ფაქტიურად, იმიტომ რომ თქვენ კი გონიათ რომ მე გავქრი, მაგრამ ვერ იყო და ხო ავანტყოფობას გადავყევი ორჯერ შეხვდა რაღაცა კატასტროფული ვირუსი. ერთხელ ჩემმა ბავშვმა მოიტანა სავარაუდოდ ბაღიდან, რაც ნუ ყოველ წელს მინიმუმ ორჯერ ან სამჯერ ხდება. ისევ ჩემი ბავშვი თუ გამაციებს ხოლმე, რაღაცას გადმომდებს. და მე რაღაცით მოვიწამნე და ფაქტიურად 20 დღე სახლური რეჟიმი მქონდა თავისი დიეტებით და ასე შემდეგ. მუშაობდი ძალიან საინტერესო საკითხზე. ძალიან ბევრ ამერიკულ ბრენდთან აქვს მოლაპარაკება, მიწერ მოწერა. რაღაც ახალი გეგმები მაქვს. ბარტერები მინდა. ჯერჯერობით გავაკეთო სხვადასხვა ბრენდებთან. მერე უკვე შევხედავ რა როგორანაირად წავა შეიძლება უფრო სერიოზულ პარტნერშიპზეც გადავიდეთ. ეს 20 დღე ესეთ ყვილად არ დამიკარგია. ძალიან ბევრ საინტერესო ბრენდს მივწერე და ძალიან ბევრი სხვადასხვა ჩემდა გასაკვირა ძალიან საინტერესო რაღაცებს დამთანხმდნენ, რასაც რავი საერთოდ არ ველოდებოდი იდეაში. მარშრუტკა გონკა, ბრენდებმა რაღაცები გამომიგზავნეს. ამ კვირის ამბავი არის და ჯერ საწყობში არ მისულა იდეაში, იმიტომ რომ მაგათთან ლოჯისტიკა ცოტა სხვანაირად მუშაობს. დღეს ჩავმივიდა ერთ-ერთი რა ამერიკული ყველაზე მაგარი ბრენდი არის, რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა მაგ კონკრეტულ სფეროში მადლობა ჩაიცვას თუ გაიზმანოს თუ რავი რა თქვია. მოკეთ არის გერბინგსი, ამერიკული ბრენდი არის, რომელმაც ზოგადად ბაზარზე შემოიტანა ეკიპირებები, რომლებიც თბება შიგნიდან, სპირალებზე არის. თქვენთაგანს ალბათ ეცოდინება ეს კონკრეტული პროდუქცია. ჩინური ბევრი ვარიანტები არის. თვითონ ფუნქციურად როგორ მუშაობს ეცოდინებათ, powerbank-ის საშუალებით თბება შიგნიდან მოკლედ, მაგრამ გერბინგსი არის წამყვანი ბრენდი ამ მიმართულებით. მათ აქვთ როგორც აკუმულატორული სისტემა, ესე რომ ვთქვათ, ასევე შეგიძლია მოტოციკლებზე დააერთო პირდაპირ და ფაქტიურად როდესაც გზავრობ არანაირი დაჯდომა და გაყინვა არ გიქნება, იქნება გამომდინარე რომ პირდაპირ აკუმულატორზე არის დასმული და მთელი ტრიპის განმავლობაში გაგათბობს. ყველანაირი კიტი გამომიგზავნეს, რითაც შევძლებთ მოტოციკლზე დაერთებას ამ ყველაფრის და დანარჩენი უკვე თვითონ პროდუქცია რა გამომიგზავნეს, მაგას ჯერჯერობით სურპრიზად დავტოვებ. ანუ მოტო ისე მომენატრა. მე ზოგადად ვერ ვძლებ ხოლმე რა, 2 და 3 დღე თუ მოტოციკლზე არ დავჯექი, შეიძლება გავგიშდე რა. მოვედით აი ესე შეგვიძლია რომ გავაჩეროთ ცოტა ხანი არაფერი დაშავდება. მაგათ მე ძალიან ხშირად თქვა ხოლმე ამანათ G-ს, ამანათებისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი კომპანია და უცებ ჩამოვხთ ყველაფერი. გამარჯობა. შემარტივად. აუ ამჯერა პირველი ამერიკული ბრენდის ბარტერული პროდუქცია მიდევს ჩანთაში, რომლის ღირებულებაც დაახლოებით არის $500. თქვენ არიცით ეს ჩემთვის ეხა რას ნიშნავს? ეს სხვადასხვა ძალიან ბევრს გიკითხავენ რომ რანაირად დავდივარ საცობებში ახლა მოტოციკლით და რეალურად რო ავიღოთ ჩემი მოტოციკლი ძალიან დიდი არ არის ეგ1. მაგრამ სხვადასხვა ბევრი იძახის ხოლმე რა, ხო ვინც ლაივში ვნახულობს ხოლმე რომ უფრო დიდი გვეგონა. ანუ ამას ხშირად ვიცმე ხოლმე რა. მართლა არ არის რა, რაღაც საშუალო მოტოციკლეტია რა, შეიძლება სტრიტთან შედარებით ცოტა გრძელი და
ესეთი იყოს ბუთხუზა ესე რო ვთქვათ რა, მაგრამ მაინც რაღაცა, არ ვიცი, ჩემი მოტოციკლეტი ჩემთვის იმენა სტრიტია რა. აი იმენა სტრიტულად ყავს მორგებული. რა ვიცი, საცობებისთვისაც ზედმეტად იდეალურია რა. აი თითქმის ყველგან ეტევი, სადაც ჩვეულებრივი მოტოციკლეტით გაეტევი. ხა როგორ მაინტერესებს ვაფშე ჩემი ხმა ისმის თუ არა მიკროფონში, იმიტომ რომ რეალურად ხა პირველად ტესტავ და რავი -12 dB-ზე დავაყენე და რავი წესი და რიგით იდეალური ეტაპია -12 აი ამ მოტოციკლეტისთვის, რომელიც აი ესე ჯუჯღუნებს და ბუდგუნებს. პირველი ორპროფილიანი ტრანსპორტი იყო Honda Giorno, კორტაქტია სკუტერი, რომელიც ვიყიდე პირველი სამსახურის პირველ ბონუსზე, ზუსტად მახსოვს, 1800 ლარი ჩამეიცხა თუ 2000 ლარი, ეგ იყო რავი, ძალიან ადრე რა 17-ის რო ვიყავი. არა, 17-ის არა, 18-19-ის რო ვიყავი სადღაც და მაშინ იმენა მოშნი ფული იყო რა, 2000 ლარი იმენა თემა იყო. სადაზღვევაში მუშაობ. წავედი პირველი ბონუსზე მეთქი მოპედი უნდა ვიყიდოთ ხო და ვიყიდე. ოღონდ დედას ვიცა ვარ სახლამდე როგორ მოვედი არ მახსოვს. ანუ ვაფშე არაერთ მოვახცებდა და ტარებაც არ ვიცოდი ეს რა ველოსიპედის იქით არაფერი ვიტარებია ვაფშე. მეორე დღეს გარაჟიდან გამოვედი თუ არა წინა ტორმოს ხარე და ეგრევე წინ ტალახი იყო და გამაცურა დავასხდი ცხვირპირით. მოგეთ ეგ იყო ჩემი პირველი წაქცია. აუ რა შევამჩნიე ხა იცი რომ ანუ სიარულის ხარ ლაპარაკობ ნელა წყრანა დავდივარ აი რა ყოფილა თურმე გამოსავალი რა ანუ როგორ შეიძლება რომ ჩემნაირი ტიპიც რაღაცა წყრანა და ადეკვატურად მოიქცეს ხან რა მე ხა მიკროფონს რო გავთიშო თქვენ არ იცით ვერეებს გავაკეთე მოგეთ ეგეთი ამბავია რა ეგ იყო ჩემი პირველი დალეწვა რა დალეწვა რა წინა ტორმოზე ვინ არ გაცურებულა იდეაში მაგრამ რაცოფია ჩემი რაცოფია ეს ვინ არის მომაშორე წაიყვარ დააშე მოკლედ ჩემს ეტაპთან დაკავშირებითაც რო ვისაუბროთ უცებ ძალიან მოგწოთ ხოლმე ჩემი ვიდეოების ფერები და ხმა და ასე შემდეგ რავი ზოგადად ეხა ვინც მეკითხებით ხოლმე და ვინც წერთ ეხა ყველა მიცით რომ გაზიარება არ მენანება და არ მეზარება ყველაფერი შემილია გითხრათ რაც კი ვიცი ესე რო თქვა იმიტომ რომ მე პირიქით მიყვარს გამოსვლებების გაზიარება და ადამიანების რაღაცების სწავლება საქართველოში რატოღაც მე არ ვიცი თუ გახსოვთ ადრე YouTube-ზეც მე პირველი ვიდეო რო ჩავწერე ვსაუბრობდი იმაზე რომ რაღაც საქართველოში კამანა აჯდება რა რაღაცა რომ დაამუღამეს მაგალითად რაღაც საკაიფო ლუთს მაგალითად ან რაღაცა საკაიფო ფერებს დასვამს პირობითად ან რაღაცა იქ ძერს მიკროფონს გააძრობს არ მონტაჟი რაღაცას იწავდა და ყველა აჯდება რა რო კითხავ აუ ენაც მაგ ვერ გეტყვი ჩემი შენი არა მოკეთ მეგობრებო ნებისმიერ რაღაცაზე შეგიძლია მომწეროთ თქო და ყველაფერს აგიხსნით თქო კი გითხარით და ეხაც გეუბნებით მაგრამ ეხა აღარ ერთი მაგრამ თავიდან როცა ეს თქვი მაშინ ეხა მაინც შედარებით გამომწერებით ცოტა მყავდა დახვებიც და ასე შემდეგ და ანუ კიდევ ახერხებდი რა ყველასთან მიწერ მოწერას ხო და ეხა პრობლემა ის მაქვს რომ იმდენად ბევრი ადამიანი მწერს და არა მარტო ქართველები ანუ ამერიკელები მწერენ აი რა ვერ აგიხსნა Facebook-ზე რა ხდება ვაფშე არის საგიჟეთი მოკლედ ხო და აი საგიჟეთი რომ მაქვს ზოგადად რთული ხარ ერთი ადამიანი რო ხარ ძალიან რთული არის ამდენ შეტყობინებას პასუხო და ანუ სულ ისეთი იყო რა აქტიური რა ეხა მაინც შედარებით ეხა ვინც მე კონტაქტებით და ჩაც წერთ კი იცით რომ როგორც კი დრო მაქვს ხოლმე რაღაცა ეგრევე პასუხსაც გიბრუნებ და არ მეზარება და ასე შემდეგ რა, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი შეტყობინება მაქვს და ამერიკელები ხო ისეთ რაღაცას მეკითხებიან ზოგჯერ რომ მე თვითონაც არ მაქვს პასუხი რა, ანუ დავფიქრე ხოლმე რომ უპასუხო და გავაკეთებ ხოლმე ვიდეოებს და იქ ანუ ვიდეოს სახით გავცემ ხოლმე პასუხს, იმიტომ რომ ეს სათითაოდ ყველას რო წეროთ, ანუ ფიზიკურად ამ მომენტში უკვე აღარ შემიძლია, იმიტომ რომ ანუ მართლა ძალიან ბევრი შეტყობინება მაქვს. არავის არ ეგონოს რომ კონტენტ კრეატორობა ზოგადად მარტივი საქმე არის პირიქით, ანუ იდეაში დაჟე მეც ერთ-ერთი ვიყავ, ვისაც ეგონა რომ საკმაოდ მარტივი პროფესია იყო, მაგრამ არც ისეთი მარტივი ყოფილა, იმიტომ რომ რომ მოდის უკვე რაღაცა კონკრეტულ ციფრებზე რო ადიხარ, აი მე უკვე რთულდება. თუ ეს რა თქმა უნდა თუ განვითარება გინდა თორე ხა თუ ერთ ადგილზე გინდა რომ დარჩე და ასე შემდეგ, არაფერი პრობლემა არ არის. უბრალოდ მე ხა რაღაცა ახალ ეტაპზე მინდა რომ გადავეწყო რა მოკლედ. კომენტარებში დამიწერეთ ხოლმე ზოგადად რა გაინტერესებთ, რავი გამოცდილებიდან დაწყებული იქ სეტაპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩემს სეტაპს, ერთ-ერთი რაც შემიძლია ეხა მოკლედ გითხრათ ჩემს პროფილზე, სადაც გინდათ Facebook-ზე, გინდა Instagram-ზე, გინდა YouTube-ზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ ხოლმე ეგ ლინკი მაქვს მითითებული ბეიქონის, სადაც მაქვს
აბსოლუტურად ყველა ის კამერა იქნება, მიკროფონი იქნება, სამაგრები იქნება, ხელთათმანი იქნება, მოტოციკლის რაღაც ნაწილები კონკრეტული რაც უფრო გაინტერესებთ ხოლმე. ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად ჩაგდებული და შეგიძლიათ გადახვიდეთ და იხილოთ. თუ რა თქმა უნდა ჩემი ლინკიდან შეიძენთ ამ პროდუქციას, მეც რაღაცა პატარა სარგებელი მექნება აქედან, თქვენ არც პროდუქცია გაგიჭირდება და ასე შემდეგ. უბრალოდ მეც მივიღებ თქვენი შენაძენიდან საკომისიოს და ეს ჩემთვის იქნება კიდე რაღაცა დამატებითი. მოგეთ ამ ეფილიატზეც ვისაუბრებ, მე მაგას დაგიხსნით, ის გაკეთება შეიძლება და როგორ შეიძლება. რავი, YouTube-ი ქართული იქნება და რავი, შევხედოთ აფროს ქართულ ბრენდებს არც გადახდა უყვართ, არც დიდად თანამშრომლობა და რაღაცა უცნაური პირობები აქვთ ხოლმე და ასე შემდეგ ხოლმე. რავი, შევხედოთ რა როგორ წავა, იმის მიხედვით მოვიქცევ. დადგა ის ნანატრი მომენტი, როდესაც უნდა ვნახოთ რა გამომიგზავნეს. რეალურად მე კი ვიცი რაც გამომიგზავნეს, მაგრამ ლაივში არ მინახავს. ისიც არ ვიცი დაჟე, ანუ აქ ვაფშე ვინმეს ეს ამ ბრენდის რამე აქვს თუ არა აქვს. ნახე შეხედე ყველა. აუ ესეც გამომიგზავნეს, ხო არ ღადაო ბიჭო, არ ვიცი ჩანს თუ არა. მოგეთ ეს არის remote მარეგულირებელი, რომელიც არეგულირებს ტემპერატურებს, ну ეს ჯიბეში ჩხაკუნი არ მოგიწევს და ასე შემდეგ. ეს არის გაყვანილობა, რაც რეალურად მოტოციკლზე ერთდება და ამასაც გადავიღე კაცმარიც ეს რა უნდა გავაკეთო, მაგრამ გავერკვევით ჭკვიანი ბიჭები ვართ. ესეც ჩვენი ხელთათმანები. შეხედეთ, просто შეხედეთ, რა საოცარებაა. მოგეთ ეს არის ბრენდი Gearbings-ი, შეგიძლიათ მოიძიოთ. ეს არის ნომერ პირველი ბრენდი ამ მიმართულებით. ამაზე მაგას просто ფიზიკურად ვერაფერს ვერ იშოვით ბაზარზე და არის გათვლილი რეალურად ექსტრემალური სიტუაციებისთვის და არა უბრალოდ რაღაცა ქალაქში ოდნავ გასათბობად. ანუ ამ ეკიპირებას გათბობა აქვს ისეთი adventure-ებით, ვინც დადის და ვინც მოგზაურობს, მოკლედ, იმათთვის არის იდეალური ვარიანტი. აუ რა საკაიფოა შეხედე просто. ზომაც დავამთხვიეთ. იცახდნენ ზოგადად რომ Gearbings რაღაცა თავისი შებური ზომები აქვს და თქვათ არჩევ, მაგრამ იდეალურად მომერგო ემი ზომა მაქვს და აი ეს ლამაზად და კოხტაძის ხელზე დამცავებიც გვაქვს აქ, თითის დამცავიც გვაქვს და ესეც გვაქვს. მოგეთ ეს კონკრეტული ხელთათმანი თბება როგორც აქედან, ასევე აქედან. ზოგადად როდესაც ესეთ სპირალურ ხელთათმანს ვყიდულობთ ხოლმე. პრობლემა არის ხოლმე ის, რომ ან თბება აქედან, ან თბება აქედან, რაც რეალურად ერთი არის ის, რომ ძვლებისთვის ძალიან ცუდია და არც იწვევს. იმიტომ რომ ერთი კონკრეტული ადგილიდან სიცივე გიტყავს და მეორედან თბება და ეს ძალიან ცუდია. ხო რეალურად ხელიც არ გითბება ისე როგორც საჭირო, ეს არის მეორე პრობლემა. და აი კონკრეტულად ამ ბრენდს იქიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ არიან ესე რომ თქვა წამყვანები თბება აქაც და როგორც მახსოვს მე მგონი აი ამ ადგილასაც ათბობს თლიანად ანუ ფაქტურად მთელი ხელი გაქვთ ჩაღუნღულებული ესე რომ თქვა ეს არის პორტი ამასაც რეალურად განახებთ სად როგორ მიდის და ასე შემდეგ კაროჩე ზამთარი აღარასდროს იქნება ისეთი ცივი როგორც აქამდე მეგობრებო ანუ რეალურად ვაპირებდი ამის ყიდვას მაგრამ მე რო დავფიქრდი მოდი ჯერ ვცდი იქნება ბარტერის სიტუაცია გამომივიდეს ან რაღაც პარტნიორშიპით და თუ სიტუაცია და უარს მეტყვი ან მაინც ვაპირებდი ყიდვას რეალურად იმიტომ რომ ეს ბრენდი უკვე ძალიან დიდი ხანია ანუ თვალი მაქვს დადგმული ამ ბრენდზე და ძალიან დიდი ხანია ვიძახი რომ უნდა ვიყიდო იმიტომ რომ რავი ერთ-ერთი კი არა ვიძახი ნომერ პირველი არის ბაზარზე ანუ ამაზე მაგარი გამათბობლიან ამებს რა ქვია შარულებს მოსაცმელის და ხელათმანის ფიზიკურად არ აკეთებს არავინ ერთი თუთით მირეკავენ ხო და მოკეთ ძალიან ბევრს აუ ბიჭო რა გინდათ ბიჭო რა დამანებით თავი ცოტა ხანი მოკლედ რა ესე იგი რაღაც გადაღებას რომ დავიწყებ ხოლმე მაინც მაშინ უნდება ყველას დარეკვა ეს არის ხელათმანები ეს არის ჩვენი კონექტორები არ მგონი რამე განსაკუთრებული იყოს იმიტომ რომ ჩემი მოტოციკლი ზოგადად ისედაც მოყვება აკუმულატორის შესაერთებელი ეს არის იმისთვის რა ქვია დამცველები მოყვება თავისი რამდენ ანუ ეკიპირებას ანუ რამდენსაც გადააბამ ერთმანეთზე იმის მიხედვით უნდა ჩავსვამ ცველები და ნუ რეალურად აქ თავისი ფურცელიც აქვს აგერ აი აწერია კიდევაც ანუ თუ ესე იგი ზედანაწილი კურტკა 6-იანი არის შარვალი 4-იანი ჟილეტი 4-იანი ხელათმანი 2-იანი ნასკები 2-იანი და ეს ქვედა პადები რომელიც ეხის ძირს ათბობს ქუშლებს და ქვედანაძს მოკლედ ესეც 2-იანი ნუ რეალურად უკვე რამდენს შეაერთებ ერთმანეთზე იმის მიხედვით სვამ ცველებს რომელიც რეალურად მოყვება ხა მე იქიდან გამომდინარე რომ მაქვს კურტკა ხელათმანები ანუ 6 2 ეგ გამოდის 8 ანუ წითელი უნდა ჩავსვა რომელსაც აწერია 7-იანი და 8-იანი მოკლედ აი ნუ ესეც კი გათვლილია მოკლედ რომ არაფერი არ აზიანდეს, რამე პატარა ჩეპი არ მოხდეს და ასე შემდეგ. შო ეს ძალიან ისეთი მარტივი რაღაცაა, წინ ხო არ გადმოგხსოთ ეხა თქვენ მე. მოკლედ ეს ძალიან მარტივი ამბავი არის, აკუმულატორზე ჩდება ეს
პირდაპირ. ეს კონექტორი უკვე გამოდის პირდაპირ გარეთ, სადმე დამაგრდება, რაშიც პირდაპირ შავთხრით ჩვენს ჯეკებს, რომლებიც გამოდის კონკრეტულად ამ ტანსაცმლიდან. სანამ თავარ ამბავზე გადავართ, მოდი ეს არის საოცრება მეგობრებო. მოგეთ ეს შეგიძლია პირდაპირ დააყენო მოტოციკლებზე და ეს არის ანუ მარტივად რო ახსნათ. აქვს ორი მხარე მარჯვენა და მარცხენა. მარჯვენა მხარეზე რასაც დააერთებ, ისინი იმუშავებს მარჯვენა ადაპტერით, ესე რომ ვთქვათ. მარცხენა მხარეს რასაც დააერთებ, ну პირობითად მაგალითად შეიძლება კურტკა და ხელთვანი დააერთო მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეს დააერთო რა ვიცი, ნასკები და მაგალითად ჩარვალი. და უკვე რეალურად ამითი ვარეგულირებთ ტემპერატურას ჩვენს, უკეთუა ხელთვანში იქნება, შარვალში იქნება, ნასკებში იქნება თუ კურტკაში. რომ რეალურად არ მოგვიწიოს ყოველ წამს. ну მოგეთ ეს არის remote სამართავი პულტი, ესე რომ ვთქვათ, რომელიც მაგრდება მოტოციკლებზე, სულ გაქვს დაყენებული და იმის და მიხედვით დაგცხება თუ შეგცივდება თუ ასე შემდეგ, აუწევ დაუწევ. მოგეთ ეს ძალიან მაგარი რაღაცა არის. ცალკე ეს ტიპი ჭდებოდა მე მგონი $80, როგორც მახსოვს. ნახეთ მე გუბრი. უბრალოდ ნახეთ ახლა აქ რა ხდება. ანუ ეს კურტკა რეალურად არის ინერ კურტკა, ანუ რომელიც იწმევა შიგნით. ანუ მაგალითად, ვიცმევთ მოგეკლავიან მაიკას, შემდეგ ვიცმევთ ამას და ნებისმიერ კურტკას. მთელი პასუხისგებლობით ვიძახი, შეგიძლიათ პირდაპირ ნებისმიერი კურტკა, რაც თქვენ გაგიხარდებათ ის ჩაიცვათ და აი ეს კურტკა უზრუნველყოფს რომ დაიხრჩო, ოფელი წამოგივიდეთ. რა ვიცი, ყველაფერი მოხდეს აბსოლუტურად. ეხლა ვნახოთ, რამდენად ჩემი ზომა არის, იმიტომ რომ ესეც ემი შევუკვეთე. იდეალური. მოგეთ საქართველოშიც კი ზაფხულშიც თუნდაც როცა დადიხარ, იქიდან გამომდინარე რომ კი რეალურად შეიძლება ზაფხულია, მაგრამ ტემპერატურათა ცვლა მაინც გვაქვს, ანუ რეალურად შეიძლება ხარ სადღაც ქვემოთ, უცებ ზემოთში ადიხარ, მე ისევ ჩამოდიხარ, ანუ ხანცივა, ხანცხელა, მოგეთ ძალიან ისეთი თამაშობს ხოლმე ხა მაგალითად წინა წელს გურიის და აჭარის ტური მქონდა და რეალურად ჩოხატაურში ვიყავი დაბანაკებული ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ხშირად ავდიოდი ხოლმე ბახმაროში. როდესაც პირველად ავედი ბახმაროში მქონდა რა მქონდა? მოგეკლავიანი მაიკა მეცვა და ზემოდან მქონდა გადაცმული ჰუდი. შო, მეტი არაფერი და გავიყინე, ანუ კანკალები. აქედან გამომდინარე ეს ძალიან გამოსადეგი ამბავი არის, თუნდაც ზაფხულშიც, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ ისეთ ადგილებში მოგიწიოს სიარული, რომ სადღაც ვციოდეს, სადღაც ცოტა გრილოდეს, სადღაც ცხელოდეს და ასე შემდეგ. რაც აი ამითი შეგვიძლია ეს ყველაფერი არეგულირება. ახლა ზამთარზე ლაპარაკს აღარ დავიწყებ, რეალურად გავტესტავთ, გარეთ გავალთ და ამ ყველაფერს. და დავიღებ, რა თქმა უნდა, იმ თუნდაც იმ პირველ ემოციებს 100% დალალად გეტყვით. როგორ აცხელებს, რა პირობებში გამოდგება და ასე შემდეგ. თლიანი სეტაპი ეს გამოიყურება, ეს არის გადათვანები, რაც ალბათ დამეთანხმებით, რომ ვიძეც ამაზია, კურტკაც არის ჩვეულებრივი სადა, რავი, ინერ კურტკა, რომელიც იწმევა შიგნიდან კიდევ ერთხელ დავკონკრეტებ. აი მე ძალიან ბევრი კაბელებია, უნდა გავერკვევი ხა სად რა მიდის და როგორ მიდის, მაგრამ ნუ რეალურად შარვალი და ნასკები არ დაგჭირდება, ჩვენ გვჭირდება მარტო აი ეს ნუ ძალიან მაგარი რაღაც. გადმოვინაცვლეთ მოტოციკლებთან, ეხლა უნდა დავაყენოთ თავარი შტეკერი, რომელიც უზრუნველყოფს რეალურად ანუ ამაში ერთდება ჩვენი ეკიპირება, რაც აკუმულატორზე ერთდება, როგორც უკვე ვთქვი, აქ აი ამ ადგილას ჩადის ესეთი პორტი აქვს, იმაში უნდა ჩასვათ დამცველი და всё დანარჩენი მე просто კაბელს გავიყვანთ და ეგ არის. ესე გამოვიყურები მეგობრებო. სხვა გზა არ არის, როცა კამერამენი არ აკყავს. სხვანაირად ვერ გადაიღებ. მოგეთ პირველ რიგში ჩვენი დამცველი მოვათავსოთ თავის ადგილას. აი ესე დავხუფოთ გემრიელად, ეს მზად არის. ეხლა ჩვენ პირველ რიგში რაც გვინდა არის რომ უნდა მოხსნათ ჩვენი ლამაზი და სულ ახალი გაცინცხვალებული სავარძელი მეგობრებო. ამისთვის მე დამჭირდება ეს ვაჟბატონი. კავერი უნდა მოხსნათ, მე აქ შეგეთ აკუმულატორს თავისი პატარა კავერი აქვს, იმ კავერს წამოვიღებთ. так. так, ეხა ეს ჩვენ გვინდა. всё, პლუსი ზის. ესე ვაფშე არაფერს არ შეუშლის ხელს. იმის დაიფარება გემრიელად. всё, აქ ეს კაბელი გაყვანილი მაქვს. ეს იდეალურად არის, აქ არაფერს ხელს არ შეუშლის. ზის ჩვენივად ამორტიზატორთანაც არაფერი შეხება არ აქვს. გემრიელად ერთი გადაუჭიროთ. ეგ არის. ჩვენ გვინდა ეხლა ეს მოვშრათ, რომ პატარა ჭუჭუსავით არ იყოს გამოკიდებული და всё. დავადოთ აქ. ეხლა ჩვენ გვინდა მთავარი ვაჟბატონი. ეს უკვე განახეთ, ეს არის remote ტიპი, რომელიც აკონტროლებს ყველაფერს. მოგეთ აი ეს წითელი, ედის აი ამ წითელში. ეს და ამგვარად. აჰა, ამუშავდით, ბატონო. შენი მუშაობს. всё, აქ არის ყველაფერი იგრულსკი. всё, სულ ეგ იყო ჩვენი აი ამ სისტემის გაყვანილობა, ესე რომ ვთქვათ. ავიღოთ ჩვენი
ულამაზესი სკამი, დავაფარავ თუ ისე სხვათა შორის ვინც არ იცით, მოკლედ არის. აი ესეთი კნოპკა მიყენია. ის არის და აბა თუ გამოიცნობთ ეს კნოპკა რას აკეთებს? დამიწერეთ კომენტარებში. ოღონდ მოტოციკლეთს არ მოყვებოდა, მე დავაყენე და ერთ მინიშნებას მოგცემთ. ეს კნოპკა ის საჭირო მაშინ, როდესაც გინდა რომ იხულიგნო და ხულიკივით მოიქცე. ანაჩენი თქვენ მითხარით, რა შეიძლება იყოს ეს კნოპკა? შო, რავი, რასაც უყურებ, მე მგონი ვიზუალურადაც ამასთან ერთად ხდება ესეთი ტიპი რა მეორე რა. ანუ ეს ხო ეს არის აკუმულატორის სატენი. ეს არის მეორე. და სხვათა შორის, მეგობრებო, მე არ ვიცოდი და თურმე ლოვრაიდერ ესებს ახლებს, შეიძლება ძველებსაც არ ვიცი, მაგრამ ნუ ჩვენ ძველზე ვერ ვიპოვეთ ახლა მეორე წყავს ლოვრაიდერ ესი ოღონდ სკრიმინიგლი 100. თურმე მე გავიგე სულ რაღაც ერთი თვის წინ რომ მოყვება ქარხნული USB პორტი, საიდან შეგიძლია ტელეფონი დატენო. ეს ძალიან მაგარი რაღაცაა და ის რომ ცოდნოდა წინა ზაფხულს, ბევრად უფრო გამიადვილდებოდა ცხოვრება. მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო ნათქვამია მეგობრებო. ეხლა მარტივად რომ განახოთ რა გავაკეთეთ აქ ჩვენ. მე ჯერჯერობით ეხლა ეს რაღაცას ვფიქრობ. ეს ჩავიცვა ხოლმე ესე ეს ტიპი. წავა მაშინ ესე და აგერ გვჩება ჩვენ ორი კაბელი, რომელსაც აქვს აქ ერთი თეთრი და აგერ სერი, ეთყობა კიდევაც თეთრი სერი. აგერ გვაქვს თეთრი და სერი ვაერთებთ თეთრს თეთრში და სერში ვაკეთებთ ეს რაღაცას. შევდენოთ აი ესე. ეს remote ჯერჯერობით ესე მექნება ხოლმე, ან ჯიბეში ჩაიდებ, ან რაღაცას გააკეთებ. ფაქტია რომ ყველაფერი მუშაობს. ეს არის მაქსიმუმი, ახატიანო სულ. ანუ 10 არის მაქსიმუმი მოკლედ რა. ეხლა დაიწყოს გახურებას, მაგრამ არ მინდა ჯერ. პირველი ემოციები მინდა რომ თორსა გავივლით, მერე განახოთ, ხო და წავედით, გავიკატავეთ. გადმოვინაცვეთ მოტოციკლებზე. ეხლა უკვე დროა რომ გავტესტოთ, აქ ყველაფერი შეერთებული მაქვს და ასე შემდეგ. არ ვიცი ხედავთ თუ არა, მაგრამ აი აგერ არის. დავაერთე. მოდი ეხლა ვცადოთ ჩვენ, დავაყენოთ 5-ზე, ანუ ნახევარზე. გავტესტოთ ჯერ 5-ის პირობებში, ანუ ნახევარზე როგორ მუშაობს. ვაიმე, ზურგი უკვე გამიხურდა. ესე მალე თუ ახურებ და არ მეგონა. დავედით, დაში ესეც გახურდება და თან მეც მანამდე ვილაპარაკოთ რა როგორ და რანაირად. დღეს გვაქვს 8 გრადუსი. რაც ალბათ დამეთანხმებით რომ საკმაოდ ისეთი გრადუსია თუ თბილად არ ჩაიცვი შეგწივდება. 8 გრადუსი სახუმარო გრადუსი არ არის. მე ძალიან გავნაგლდი ეხლა და მოკეკლავიან მაიკაზე. პირდაპირ გადავიცვი ეს კურტკა და მე გადავიცვი უბრალოდ ჰუდი. ვაიმე ზურგი მეწვის. აუ ძალიან კაი არის იმენა ტოსტი გავიჭითე ბიჭო ძალიან თბილა აი ბოლოზე რომ დავაყენო აბა დამარჯობს იმენა ცხელია ეხლა ხელთათმარები აი ზემოთაც და ქვემოთაც აი იმენა იდეოდაჟე ეხლა უკვე გზნობრად ხელები მიუფრიალდება ზურგი იმენა მეწვის და ნახევარზე მაქვს რეალურად ეხლა ჩართული კლავებზე და ხელებზეც მაგრა საკაიფო გაცხელდა ძალიან კაი აი თავს გძნობ ეხლა როგორ იცი აი დილას რო გაიღვიძებ და ტოსტერში ჩადებ ხო იცი კარგად გემრიალად რო დაატოსტერებ და ყველი რო გადმოდის აი ეგეთი შეგზება მაქვს და გეგონება ეგ ტოსტი ვარ რაღაცა ტოსტის აპარატში ჩამდეს და მაგრა საკაიფო ტოსტერდები აბა ეხლა ვცადოთ ვაფშე ბოლომდე აუწევ ზუსტად ის რომ დავიხჭო მაგრამ უნდა გავტესტო ხელთათმანების გადამკიდე ისეაც ვერ ვატარებ შო ეხა აუწიე ბოლომდე ვაიმე აუ ხელები ძალიან გაცხელდა აუ თან რა არის ანუ როგორც კი აუწევ ეგრევე აქ ბიჭო აუ არა ძმაო აი დედას ფიცავარ ეხა ისე მცხელა კი არ მცხელა მეწვის ხელები ძალიან გახურდა აი ძალიან გუშინ ავკატავდი წყნეთში და გავიყინეთ ანუ ხო რეალურად უკვე მაინც ასე თუ ისე გამოთქვა აღარ არის რა ეხა ზამთრის სუსხები და რაღაცები მაგრამ მაინც ზემოთ რა დიხარ ვაფშე სხვა ტემპერატურა არის გუში რომ ქონოდა ეს აუ ისე ჩაღუნღულებული და ბიჭო თვალებიდან მომდის ოფლი ოღონდ სვეტში არ ვატავ 100%-იანი და 1000%-იანი რეკომენდაცია ჩემგან გერბინგს უსერიოზულესი რაღაცა არის ანუ მე ზოგადად კიდია ხოლმე ყველა ამის დავდივარ მაგრამ აი ზამთარში პროსტა იმენა კბილების კაცკაცით რო დადიხარ და ამითი აუ არა უნდა ჩაუწიოდო მე გავჩერდი ამას თუ არ ჩაუწიო დავიხჩო თანდერგოსტის სულსპიცა ვარ თუ რამე ზედმეც ვიძახდე ძმაო ძალიან ბევრი ანუ 10 არის ძალიან ბევრი 8 გრადუსია გავითვალისწინოთ მეგობრებო ჩაუწიოთ
კაცი 0 გრადუსი რო იყოს, -1, -2 და ეს რო ბოლომდე ჩართო. შეგრძნება გექნება რომ რაღაცა გაზაფხულის ბოლო აპრილისკენ რო უკვე ძალიან რო საკაიფო თბება რა. მოგეკლავიანით და ჰუდის სეზონი რო იხსნება, აი დაახლოებით მაგ ვაიბს წამოიღებს მინუსებში რო ეს ბოლომდე ჩართო. აი იმენა ვეც იგზნობ რო გარეთ სიცივეა. და მოვიდეთ ახლა კუსტბაზე. კუსტბაზე ბევრად უფრო სიცივე იქნება. ყოველთვის ეგრეა ხოლმე. ან ახლა გაითვალისწინეთ მეგობრებო რომ მიხენია 6-ებზე. ანუ ნახევარზე ოდნავ მეტი. ჩემი ცოფი. ავიდეთ. აი ქვე გავჩერდეთ. ესე გემრიელ ხედზე გავაჩეროთ. და უეჩ ხელთან უნდა გავიხადო ეხა თორე სხვა გზა არ არსებობს. ეს გამოვაერთო. შო ეს მარტივად გამოვაერთებ და უკვე გადმოსული ხარ. ესენიც კიდე ესე შეიძლება გქონდეს ჩამოკიდებული. ან უბრალოდ ამას გამოვაერთებ 1 ცალი, 2 ცალი. შო ამას ეგრევე ჰუპ აქეთ შეტენი, ამას აქეთ შეტენი და ჯო, თავისუფალი ხარ ჯარიდან. ხო, და ესე დავამაგრე რა, მოკლედ ეს მასე მეტი აღარც მიდის, აღარც მოდის, შეჯობით ესე იქნება და მე ვიფიქრებ მოკლედ ის გაკეთება შეიძლება და ასე შემდეგ. და ეხლა რაც შეეხება, ანუ რა მაცვია რა, ანუ ჩაგერ 1 ცალი ჰუდი, ეს და всё, აგე მოკეკლავენ მაიკა. მეტი აფერი არ მაცვია საერთოდ. კიდევ ერთხელ დავკონკრეტები რომ დღეს არის 8 გრადუსი, რაც დამეთახმებით რომ საკმაოდ ისეთი გრადუსი არის. და დაჟე ეხლა გამორთული რომ აქ თვითონ ეს მატერიალი ისეთია რა, რაღაცნაირი. გემრიელი მოკლედ რა, ანუ არ არის ცივი არ არის რა მოკლედ რა, ისე პროსტა როგორც კურტკათაც შიგნიდან ჩაიცვა ძალიან ისეთია საკაიფო. ამას კიდე ის მომწონს რომ აი ეს აქ ჩამოწეული ქვემოთ, როზი ხარ კუდუსუნის ქვემოთაც რო გეფარება, ეგ ძალიან კაია და კიდევ ერთხელ ვიძახი 100%-იანი რეკომენდაცია ჩემგან გერბინგის ამ კონკრეტულ პროდუქციას, იმიტომ რომ ავი ზამთარში ამაზე იდეალური უბრალოდ რა შეიძლება იყიდო ადამიანმა, მე არ ვიცი. ზამთრის მუღამს მოკლედ შეგიცვლით რა. აი მოტოციკლეთს ბევრად უფრო სასიამოვნო გახდება ზამთარი, ვიდრე აქამდე იყო მოკლედ. რაც ეხება ჩემს სამომავლო გეგმებს, ბევრი საინტერესო რაღაცა გვექნება, ხარ მინდა წინასწარ ვილაპარაკო, რას გავაკეთებ ჩემ არხზე და კონკრეტულად როგორი ვიდეოებს შემოგთავაზებთ ხოლმე. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ვიდეო და შემდეგში კიდევ უფრო საინტერესო ვიდეოებს შემოგთავაზებთ. აბადროებით.